მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ საბა და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Roblox მეთქი და Brawl Stars ბიბის აკაჩვას ნაწილ მეორეს. ვართ ახლა ჩვენ 922 თასზე და უნდა ავიდეთ 1000-ზე. მოდი დავსტარტოთ ახლა ჩვენ Brawl Ball-ი. ბურთი. და ჩემთან არის ჩემი ძმა. დაროვა ჩემი ძმა. ხო რა, დაიკიდე. და თუ რაღაც ხმები შემოგესმათ, იცოდეთ რომ ჩემი ძმა იქნება, მეტი არაფერი. ბიბი ბაი ბაი, ბიბი ბიბი ბაი ბაი. ბიბი ბაი ბაი. Was astro bibi bye bye. მინდა astro bibi bye bye. ესეც პირველი გოლი. მოკლედ გამოიწერეთ ახი და ლაიქეთ ვიდეო და რო გამოვიდეს უფრო და უფრო მეტი ვიდეოები და მალე ავიდეთ 70 გამომწერზე. შევიდა ბიჭო. უიზიესი თამაშია ბიჭო, ანუ არ ვიცი. დაარტყე. აგერ ბრატ. აბა რა, იმენა მხეცი კაცური კაცის კაცური ყვერები ხარ. დაიწყე და მალე რა გჭირტო? აუ არ დაიწყო. ეპიკი არაფერია, იმბერის ის დავაგდეთ. პიმი. ხო, ამას ვაგროვებ, რომ მერე ვიდეოში გავხსნათ. ოპენინგი გავაკეთოთ, ოპენინგი. და დავიწყოთ ისევ, ხა შეგვხვდნენ ვინები, ნეტა, ბიბი, ეს მგონი პოკო არის და ნიტა. ნიტა დათვისაც აიღე, ბებუცი, შენი ბებერი დათვისად არის. ო, დამისპაუნა, დათვი, შენი ძმა ვარ, დათვი. ერთი ბურთიც გავიტანეთ. დაგვრჩა ერთი. ნიტა, ჩემი და ხო ხარ, ნიტა, რატომ წირავ, ნიტა, ჩემი და ნიტა. ოპა, ჩემი და. ჩემი ტყუპის ცალი, მოდი აქ, ტყუპის ცალო. ტყუპის ცალო, ცოლოკაურო. წავიდა, ბიჭო, ნიტა. რა გამერქო, რა ამბავია. ბიბი ბაი ბაი. ბი. ბანანი ბაი და. ბანანი ბაი. ზა ბიჭო, რა შვები, ბიჭო, რა შვები და? აჰა. და მაკლე ხამების გამო თას. აჰა, თქვენ ფერისტებო, კარგად ითამაშეთ. მე დავაპლეი ეგეინებ ეხა უცბა და მოვიგებთ რა ხო ხვდებით. ხო მენდობით, ვიცი არ მენდობით, მაგრამ ხო მენდობით. ო, ცოტა რთულადაა საქმე. ბიბი ბაი ბაი. ბიბი ბაი ბაი. უიზიესი გოლი შემოგთავაზა საბამ ბიბითი, მაგრამ ინტერნეტს დარხეული აქვს, ამის გამო საბას ინტერნეტი ჭედავს და მოკლეს ერთ ადგილზე დგომით. ერთი მიაფხუილე, კი არ და მიაკუე. პოკო. შევიგეუნება ბიჭო, შენ არა სერიოზულობა ბიჭო. ბებერო, ბებერი მგელი ხარ. ბებერი არ ვარ ბიჭო. ბებერი ვოლკი ხარ ბიჭო. არ ვარ, მე 6 წლის ვარ. მე რა ბებერი ვოლკი ხარ. ბებერი ვოლკი არ ხარ. ბებერი მგელი არ ხარ? კი ვარ. ო, ეს რა მაიმუნის ავიგებ დახტი ხარ. ეს თამაში აკეთე. ამის მერე გადავიღებ Roblox და ნახოთ რას თამაშობ ჩემი ძმა და მერე ჩვენც ეგ ვითამაშოთ. ჩვენც ეგ ვითამაშოთ. ვითამაშოთ კი არა. წავიდა ბიბი ბიბი ბაი ბაი. ბიბი ბაი ბაი ბიბი ჰალო ბიბი. ბიბი შეხარ ბიბი. ბიბი რამდენის ხარ ბიბი? ბიბი გათხოვდა ბიბი. ეს ჩვენი ამდგარა ახლა გამოფხიზდა და ეძინა და პრობლემა ხო არ იქნება, თო? ბიჭო, ეგრე აბარა მაინც ხო გავიყოლე რა, ხო გავიყოლე. იმენატო პრო ვარ. აბა, გითხრა ამ თამაში რა ხდება? მერე ვნახოთ, მერე მითხარი, როცა მაგ თამაშზე გადავიღებთ ვიდეოს. ბიბი, ბაი ბაი. ამ თამაშს დამთავრებ, მაგის მერე იქნება? კი ბატონო, სტორი ბატონი ბიძინი ხარ. ბიძინა ივანიშვილი ხარ როგორ? ბიჭო. აი, არაფერი. ნუბი შენიანები ყავს? ყოველთვის ნუბი მხტება მე ჩემიანები, მხტება, მაგრამ ამის წინასწარ გამოყენება დამავიწყდა სანამ სუპერს გავისვი და მერე გავაკეთე. შეაგდე ბულინიო. ბულინიო რონალდინიო. კი ბატონო, ასიანი ხარ, თო მე ვიცი. აბა დაჩი ხო იცი? დაჩი ისა გარშიცა. ხო. კი ძმა. ის ბული მაგარი კაცია მაგალთან. რატო იცი? რატომ და თავიდან რო დაიწყო თამაში, მერე მაგან მეცა, მაგან ათხოვა თავისი ნივთები და მაგიტო მეგობარი დაჩის. მოდი აქა შენი მამის მარცხენანი ეკნი გავათხოვე. გავათხოვე თუ მამინდო. გოლია ეს ბიჭო. ანუ ხო ვიცოდი ამას ლაპარაკიც აღარ უნდა და უკვე მისული იყო, შესული იყო კარგი. მიიღოც რა ნუბია. ახლა გართულდება უფრო თამაში. ვიცი, იმიტომ რომ 900 გადავცდით თასებში და უფრო რთული იქნება. თქვენს ეთერში ხედავთ რამდენიმე ბოტს, რომლებმაც ძლივ-ძლიობით მომკლეს და ჟარგოა ბურთით. ამ შემთხვევაში ჟარგო არის შელი. თუნგ-თუნგ საჯევ. გაიტანა ბურთი, ჩარდა გოლი. მერე შეიდია საბანოვი, საფონოვი, გოლი უნდა, გოლი უნდა, გოლ! აბა რა ბიჭო, აბა რა. საღო მაგარი ქართული იცი. რატო? რაც ვთქვი წინაზე? რა ვთქვი? რაღაცა რა ვთქვი? რა ვთქვი? რა ვთქვი? რა ვთქვი? ისა დაალაიქეთ მეთქი ხო, გამოიწერეთ არხი მეთქი, ხო ვთქვი ესე ხო ვთქვი. ზარი უეჭველი ჩასართავი გაქვთ. კი ძმა, აბა რა. სკოლაში ზარი რა დრეკავს ეგ. დევიწეტო. მაიმუნი. ეს ვინ არის? ეს ნახევრად მოვამპირელი ტიპი. მორტიზი. არა ეს მორტიზი ვამპირია. კი ვამპირია. იმა ერთი მომახტა და გამწია. საბა, ის არის ბეტმენი არის მორტიზი. იასნა. ვხედავთ თუ როგორ წვალობს ამ ედგარი და გოლი. აბა რა ბიჭო, მე პრო უნდა იყო რა, პრო უეჭველი, აბა ნუ. შენ 1 მილიონი წელია თამაშობდა. რა 1 მილიონი წელია ძმა ნაჩუქარი აკაუნტი ვთამაშობ. მართლა ეს აკაუნტი არის ნაჩუქარი, 1000 თაზე იყო, 10000 რა 1000. 10000-ზე იყო და 6000 მომატე, no problem რა. და 7 პრესტიჟზე წავედი. რა მოხდა მერე? 6 ჩემმა ძმაკაცმა მაჩუქა 600 რომ მომატე რა მოხდა მერე? 6000 მეთქი, 6000. მე რა მოხდა? არაფერი, ბიჭო, კარგია, კარგი. ეტინი ნუ შეჭამე, თორე გასვლა გექნება ეხა მოთახია. My name is Jaja, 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 Jaja. My name is Bom Bom, Bom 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 Bom. აი ნასკი. მიდი ბიბი ბაი ბაი, მიდი ბიბი ბაი ბაი. ბიბი ეს კარგად. გოლი იყო უეჭველი. აბა ბიბი კარგად. ბაზარი ნო. ბიბი ბაი ბაი. ბიბი ბაი ბაი. ტიპმა პროსტა გამოიყენა სუპერი ჰაიპერ ჩარჯი დამერთა და ნო პრობლემ მთლიანი მაპი გაანადგურა, მაგრამ არა უშავს. რამდენადზე ვარ. კიდე კაი 950 რომ არ ჩამოვედით. ხო, რა ჯანდაბაცაა, ჩამოვედით. ნუ ამ შემთხვევაში ეს მატჩი კიდე წავაგეთ. იმიტომ რომ ჩემი მიანები ვაფშე გაგებაში არ არიან. ვიდა ეგრევე ბურთია ეხა. ეგრე, ეგრე. იმუშავა, დათვი ერთი ამუთხარი და ჩაიცავს. ბიბი მოკალით, ბიბი. ბიბი ამამ. კოლიას უეჭველი. კი ბალიზმა გაიტანა ბურთი. შემაიმუნს. შეხედეს კი ბალაიზი თუ ვინ არის რა მაიმუნს გაყოფილა. მინა დაქსტერფუტე რა არის. კრიმინალერად გაემატა რა. აბა რა. იმენა ბებერი ვაცო. ბებერი ვეფხარ და მე ბებერი ლომი. და რატო გამოვედი ვინმე თუ ამიხსნის ასა ისა კაი იქნება. რაღაცა არის უეჭველი აქ კარგი. აი ეს არ მაინტერესებს. არ მაინტერესებს. ბუშქრ. ჩემმა ძმამ გაურეკა და დამირეკეთ მე. მე დაგირეკე ხო იცი? ანუ გაურეკე. No problem, no problem, no problem. გავხსენი. გაგიხსნი თავს შუაზე ბიჭო. ცალტვინა შენ. ცალტვინა შენ ხარ. ეს ნახევრად წაგებულ, ნახევრად მოგებული ხელია. ვერ გადავწყვეტ რომელია. ამიტომ კენჯიმს ღარეს გავაჭრათ. ბიბი, ბაი ბაი. უცბად ვეტყვით ამას ბიბის და კვდება ეგრევე ბიბი. ესე გავუკეთებ და უკვე დაინამაიტიც მკვდარია. -3 გავაკეთე? ბიბი კარგად. -2. დამიწერეთ კომენტარებში -3 იყო თუ -2. ამ შემთხვევაში იყოს -3. -2. შენ ვაფშე შენ ტელეფონს უყურებ და გააგრძელე შენი ტელეფონის ყურება. არ უყურებ თამაშობ. ბაზარინო. ბაზარი არის ბიჭო. ბაზარი არ არის დახურული. აო, ჯერ და კეტილი არაა მართალი. ეხა შეაგდეთ, ბებრუცი, აბა ნახოთ ამ -3 გამიკეთებია. 72. დარჩა სულ რაღაცა 28,000-ზე, რომ ავიდეთ 1000-ზე და მოვუღუწუნოთ ჩემ ძმას. ბიჭო, შენ ვის მოღუწუნე? არ მეღუწუნება ვაფშე. წავედით. ბიბი ბიბი ბაი ბაი. ბიბი ბუზმა ხო არ მithია. ბუზი ისედაც მეზიზღება და აქ როგორ მეზიზღება. არა, იეს, რასეივი. რომელი ბუზი? აი ეს ბუზი, აი. და სახლშიც რო ყავს ხოლმე. მიდით მოკალით ის ბუზი. საბა რა ქვია მაგას? ბიბი. ბაი ბაი. არა, მაგას კეუნები. ერთი ბროლერიც არის. აბა რა ბიჭო, პრო უნდა იყო რა, ესეთი გოლი რო გაიტანა. დაჩის არა. წავიდა, ლუსეია გემო, მეკ მი პოკლოკო, ტუკუ ტუკუ საკუ კუპიტი კიპიტი კუპულუკუ. აი ბიჭო, რა სიტყვებს იძახი ბიჭო შენ? და გაჭისა. დაგჭერი. ეხა ამასაც თუ მოვიგებ დამჩება ერთი თასი და ერთი თასი საიდან მოვიდა? არ მაქვს ერთი თასი. ორი თასი მოგეცება ხო იცი? წავიდა. საბა 1000-მდე რამდენი დაგრჩა? 1000-მდე დაგრჩა 16. 16 თასი. 115. ანუ ერთი მოგება და ერთი თასი. ხვდები რამდენი თასი დამჩა? 4. ეხა უყურე ამას გავიგებ, უყურე. ესე უნდა რა. -2 უეჭველი. შეაგლეტო. ნერო. ნერომ გაიგანაო შემდეგი ბორთი. აქ ჩვენი დრაკონ ახალ პლეიერაძე გავუშვათ და ჩვენ შევაგდოთ უცბად მეორე გოლი. როგორ აგდებ? ავედით, გამოდი, აღარ გვინდა, დაიხურა თამაში. ავედით 1000-ზე. მომილოცე ბიჭო, მოლოცვაც არ უნდა? ბაში. ტაში არ გილოცავ. გასქვია, მიხოცავ ბიჭო, მინახარ შენ რომ მიხოცავ მე. არ მორჩა. ბიჭო, ხომ არა შემთხვევით დავსტარტებ, ეგონა რომ არ ვიყავ. დისკი დედალ მამალე. მამალსაც გინახავ. აა, ჩვენ მამალე ხო დავუყალეთ. დავუყალეთ. დისკი დედალ მამალე. ესეთი უეჭველი, ესეთი ორი გოლი პრობა უნდა ისე რომ ერთი ტყვიაც არ გაისვა. და ავედით. დაში გადავცდით. პრესტიჟი. ბი ბაი ბაი არ გჩუქნის სკინს. პრესტიჟზე ადის. და გახდა პრესტიჟი. ბიბი. ახლა ჩემთან შემოდიხარ. პასა. რვა. ამის შემდეგ ავქაჩავთ ბაზი არ მევასება მეთქი, მაგრამ ბაზს და მერე არ ვიცი, აი მერე უკვე გადასაწყვეტი მაქვს რომელს ავქაჩავ. გაიგე? ავქჩ. აა, ავქჩ. კი ბატონი, აი სწორი ხარ ბატონი ბიძინი. ბატონი, მაიმუნ ბომბინა ლასტერი. აქ რა ხდება? აქ არაფერი არ ხდება. მოკლედ, მეგობრებო, სულ ეს იყო, ხო, მაიცათ. ხო და შემოდით ამ კლანში სახელი როგორც ჩანს, არ ვიცი. აი ლეგვა წერია, აქ შემოდით, სულ ჩვენიანები ვართ. პირველში გიორგი სტარგეიმერია, მერე თავის მეზობლები ნათესავები, ეს ჩემი მეორე აკაუნთია და მოკლედ რა, შემოდით რა. კაი რაღაცები მოიხოდება მალე. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო, შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.